მე სულხან არჯევანიძე და გიორგი ჯაფარიძე. მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, მართლა ძალიან საინტერესო გახსნითი მატჩი გვაქვს სანაკრებო პაუზის შემდეგ სუპერლიგაში. ეს გახლავთ მეორე წრეში მეოთხე ტურის მატჩი, ბოლო წამზე სამქულიანი, ბოლო წამებზე სამქულიანი მან გამოიყენა, როცა დევისი ძალიან ჯონსი და ჯონსის ორქულიანი დევისმა, შემდეგ სანაძე ფლანგზე. ჰილი და ეფექტური ჩატენვაც. როგორ მოიგებს ერთაბრძოლებს მასმიძელი გუნდი. კარგი გადაცემა და ჰილის მომენტი ქონდა მას. მისმეჩი ქონდა, პატარა იჭერდა დიდს და წესს უნდა გამოიყენებინა. აი ვინ იყენებს სამქულიანს? ბრავო, ბრავო, ბრავო ორივე მოთამაშე. კენედი, ბარტონი რო გავა, პერიმეტრზე კინგი, მარტოდ მარტოა ჯეიდენი და ჯა. პირველი სამქულიანი. აქ კობახიძე. ბარტონი მარტოდ მარტოა, კინგი თავადვე შევიდა და დაასრულა კიდევაც მოძებნეს. სანაძის სამქულიანი, ეს არის სანდრო სანაძემ კარგი გადაცემა გადიოდა რობერტზე, მაგრამ ცოტა სანტიმეტრები დააკრა და აქ ბრავო ჰილი. ჰილი გუნდია. ბენქსი. დევისი. ვერ ესრულა, სამაგეროდ შევიდა. ჩააგდო. რო გავა. ბარტონი ესრულა და ჩააგდო. სტუმრების ცოტა ცუდი გადაცემა იყო, მაგრამ დაიმორჩილა ბურთი სანაძემ ჰილის. რა უნდა და ეხა აღარ უნდა შეხე. რო გავა სამქულ. აბა ჰილი, კინგი ეთამაშება მას და დააფარა კიდევაც. იკარგება ბურთი, კენედი უნდა დაასრულოს თავადვე და ათანაბრე. რო გავა. გამოუტანა კენედის, რომლის სამქულიანიც 66-63. დევისი გათავისუფლდა, მიიღო ბურთი. სამი წამი პარაშუტი არა. ბრავო! რა გააკეთეს და არ ვიცი სიმართლე და ჰილის მეგობარი გოგონა რომელია? სანდრო სანაძის მეუღლე ვიცანი და და ბენქსი და უნდა გათანაბრდეს აქ ანგარიში, ასეც არის ონი, მაგრამ კენედი რას აკეთებს? ობახიძე, ჰილი! ბრავო! არ გავიდა რობერტსის მისამართით, ჰილმა ჩაჭრა. ბენქსი! ბრავო, ბრავო, ესეც კარგი. ბენქსი! კობახიძე, ორი ქულა წინ. ჯონსი, შალიკიანი, აბა თავადვე უნდა დაასრულოს და არის! იმსახურებს ეს ბიჭი. იმსახურებს.